ბოდიში. კი, ჩვენი საკრებულოს წევრები, მათ შორის უმრავლესობიდან, იქით ევროპული საქართველოდან და ჩვენი მერიის და საკრებულოს აპარატის თანამშრომლები არიან. იქით საფრანგზე ვიციან. ქალბატონ სანდო, შეგიძლიათ რომ გვითხრათ რა მიზნით მოხვედით დღეს? რომ მოусმინოთ საკრებულოს საკითხები. სხვადასხვა ტექნიკური ხასიათის, მაგრამ ასევე არის აი გაზრდილი ბიუჯეტის და არსებობს რაზე და იხარჯება პირველ რიგში და რა თქმა უნდა ზუგდიდელების ინტერესების დასაცავად იმ პოზიციიდან მოусმინოთ ყველაფერი.